ავსტრალიური დუეტი ქართველი მსმენელისთვის პირველად მღერის დღეს Black Sea Arena Empire of the Sun-ის კონცერტს მასპინძლობს. 2008 წელს შექმნილი ჯგუფი საქართველოს მსოფლიო ტურნეს ფარგლებში სტუმრობს. სამი ალბომის შემდეგ თეატრალური წარმოდგენებითა და სხვადასხვა მუსიკალური ჟანრის სინთეზით ცნობილი დუეტი შარშან მსმენელის წინაშე ახალი სტუდიური ჩანაწერი წარდგა. დღევანდელ კონცერტზე ბოლო ალბომში შესული სიმღერებით შესრულდება. თეა აფსარიძე შეკვეთილიდან. დიახ, რამდენიმე წუთის წინ Black Sea Arena-ს Four Stage-ზე ავსტრალიური დუეტი Empire of the Sun წარდგა მაყურებლის წინაშე. კონცერტი რამდენიმე წუთის წინ დაიწყო, როგორც გითხარით, ის აღნიშნული დუეტი საქართველოში პირველად მართავს კონცერტს. ჯგუფი განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს მსოფლიოს მასშტაბით, მათ ახასიათებთ ენერგიულობა და ყოველთვის განსაკუთრებულ ფანტასტიკურ შოუებს თავაზობენ მსმენელებს. აღნიშნული ჯგუფის წევრები არიან ლუკ სტილი და ნიკ ლიტლმორი. მათმა მუსიკამ მრავალ სცენას მოუტანა განსაკუთრებული ფერები და ემოცია. მათ კომპოზიციებს მოისმენთ რეკლამებში, ასევე ფილმებში. აღნიშნული ჯგუფის წევრები, როგორც გითხარით, საქართველოში პირველად არიან და სწორედ მათ მოსასმენად ახლა საქართველოში იმყოფებიან მათი გულშემატკივრები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან, როგორც უკვე გითხარით, კონცერტი რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. დიდი ხანი ვოცნებობდით და ეს მომღერალი ჩამოსულიყო ჩვენთან და ძალიან გაგვახარა ქართველ ხალხს, რომ ჩამოვიდა და ამდენი ხალხი ვართ მოსულები აქ და ყველას მიხარია. ძალიან მაგარი გარემოა, არტისტებს ძალიან მაგარი ემოციები აქვს, მიხარია ძალიან რომ დღეს აქ მოვხდი და საოცარი გარემოა, საოცარი სიტუაციებია და ძალიან ერთობა ყველა. ჯგუფს ვიცნობ. დიდი ხანია, ძალიან მიყვარს ეს ჯგუფი და ჩამოვედი კონცერტზე, ძალიან მიხარია. კონცერტი პროექტ Starring Georgia-ს ფარგლებში საქართველოს მთავრობის მხარდაჭერით მიმდინარეობს. აღნიშნული პროექტი მიზნად ისახავს საქართველოში ტურისტული პოტენციალის განვითარებას და საქართველოს პოპულარიზაციას საერთაშორისო ასპარეზზე.